Hey squad, დავბრუნდით, მე ვარ გიორგი დანელია და თქვენ უყურებთ ძალიან მაგარ ვიდეოს. გადავწყვეტე რომ GD-ს ქვათან ერთად, რომლის არასრული შემადგენლობაც აი ტაგერ მიდგას, წავიდეთ აჭარაში და გადავიღოთ და გავატაროთ ძალიან კარგი დრო და გადავიღოთ ძალიან კარგი კადრები. სახლებს გავაძროთ განახლებული My Home-ის აპლიკაციით და პლატფორმით და მინიმუმ სხვა თუ არაფერი ბევრჯერ ყოველ დღე ვიცურავებთ ზღვაში. მიზეზი თუ რატომ ვერ გადავიღეთ თბილისიდან დილით არის ის რომ ძალიან გვეძინებოდა და ძალიან დაღლები ვიყავით და დილის 6 საათზე არ გვქონდა არანაირი ვიდეოს გადაღების თავი. Mi się już darło, że mezina, na mokrad wyczkę w tajak, ze stafonszy, to? Ach, ma gali przyzeli, wan. Შეკვეთილამდე ვერ მოვითმინეთ და აი ამ ადგილას გავჩერდით, სადაც სულ მინდოდა გადამეღო დრონით და მენახა რა ხდებოდა. დიდი ჭაობია ბათუმის გზად, ბევრს გეკნებათ ნანახი ალბათ და მოდი გადავიღოთ დრონით, გატომაცა. Ამასობაში მოვედით შეკვეთილში, ველოდებით ბიჭებს, რადგან მათთან ერთად შევიდეთ დენდროლოგიურში, მანამდე კი აღმოჩნდით მუსიკოსთა პარკში, რომლის ნახება შეგვიძლია, რა პრობლემაა. წავიდეთ. Hear the birds and see the sun. Side by side our fears are done. All the good times just begun. მოგეწონათ? ხო სასწაული ადგილია. მოკლედ საათნახევარია აქ ვართ ველოდებით სისტესიას და გუკას და როგორც იქნა მგონი დაგვადგა საშველი შემოვიდნენ. გამარჯობა გადადგი საშველი. დამხმარება ხო ჭირდებათ ხალხნო? დააყენე მანქანა. შევიკარით სკვადი მთლიანად სრულფასოვნად და პლუსად კიდე და რაღა დაგვჭა იდეაში დაგვჭა ის რომ სახლი დავჯავშნოთ. სახლი ჯერ კიდევ არ გვაქვს. და კი მოვდივართ აქ, მაგრამ იმედია მანქანებში არ მოგვიწევს გათენება. My Home-ზე შევარჩიოთ სახლი, დავჯავშნოთ ეგრევე ლაივში და გავაჭრათ მერე კიდე ლამაზ ადგილებში. ესე იგი ამაღამ დავრჩეთ შეკვეთილში და ახალ გადავიდეთ ბათუმში, ალბათ ესე აჯობებს რა. My Home-ს რაც შეეხება რატომაც საერთოდ ვართ აქ. ეს არის იმის დამსახურება, რომ ახალი პლატფორმა გაჩნდა My Home-მა და Airbnb-ის პონჩი, ანუ შეგვიძლია ახლა შევარჩიოთ, ჩავწეროთ ლოკაცია, სადაპირებ წასვლას, საორიენტაციო ფასი, რომელიც მე მაგალითად თუ არ მაქვს ჩატარებული, მაგრამ ჩავწერ და Airbnb-ვით ახლა დავჯავშნოთ და მოკლედ ბეზ გადახდა და საქართველოს ვარიანტში შეგვიძლია. კი, ყველგან. როგორი იყო სახლი? აი, ადამიანზე უთითებ, კი, ოთახების რაოდენობა ბავშვებს ყველაფერს და მოკლედ. და რამდენი ვართ? 5-6. 5 და 1 ბავშვი ყავს. გონი ვიპოვეთ კარგი ვარიანტი, ფოტოებს შევხედოთ. ანუ სასტუმრო არის იდეაში, სახლი არ არის, სახლი მინდოდა. სახლი ვიშოვოთ ხო ალბათუმში რა. სასტუმრო არის, მაგრამ საკმაოდ კარგი არის რა. ერთი ღამით გვეყოფა. ხო თამო. თამარ საიდან მოეწონა? ორი ორი ტიკეტებს თუ გადავიღებთ სადმე კარგი. აა ალბათ. ორი ნომერი დავითვლიოთ, სამ კაციანები, ესე ნახე და ჯავშნივ და აქვე ვიხდით და წავედით. დღეს არ მივდივართ. კაი, ეხლა კი მოდი დავაწვეთ მწვანე კონცხზე. მზის შასვლა არ ვიცით გვექნება თუ არა, იმიტომ რომ როგორც ხედავთ, ხრუბლები ჩანს, თუმცა თუ კარგი ამინდი შეგხვდა და მზის შასვლა შეგხვდა, აუცილებლად გადავიღებთ და რაც ყველაზე მთავარია, გავცურავთ. გადავხდით. კაი, ჩავლაგდით მაშინ და წავედით. Hey, feel I'm in a mood for a switcher. I hit the function, hit the rosé till I hiccup. I hit the stage and leave with money that's a sticker. She picture perfect so I told him I'm a flicker. Feel I'm in a mood for a changer. ეს ასე მოვედი სხვასთან ძალიან ახლოს. რამდენიმე წამი გვაშორებს, როგორც უკვე ხვდებით და ოფლად ვიღურებით, აი ესე გამოიყურება ზღვა მომენტში. შებესიეთ. წავიდა. We'll be right back.
და დილამშვიდობისა მეგობრებო, აი აქ გავატარეთ მთელი ღამე და აი ამ ტყეში აღმოშთით, დილით რომ გავიღვიძეთ, ღამე არ ჩანდა რა ხდებოდა. ზღვის ხეზე. ზღვის ხარეს არ უწოდით, სადღაა? ხო, ბევრი დავა იყო იმას ნაკავშირებით, თუ საით ხარეს იყო ზღვა, მაგრამ აღმოჩნდა რომ აქეთ არის. რაც შეეხება ერთ დღევანდელ დღეს, ეხა პირდაპირ წავალთ დაპირებულ დენდროლოგიურში. მოვივლით, იმედი გვაქვს რომ დავასწრებთ ხალხს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხალხია, როგორც ვთქვით. შემდეგ დავაწევით ბათუმისკენ პეტრა და აშუ. ეს ფლამინგოსაც ავიღოთ. წავედით. შემოვედით, დავიწყეთ სიარული და საერნობა დენდროლოგიურში. ვა, იქით რა ხდება. ძალიან ბევრი ავი ფლამინგოები, წერო, იაპონური, აზიური, შმაზიური. იქით კიდე რაღაცა ცხოველების ნახვა გველოდება, რომელსაც ძალიან მალე ნახავთ, ძალიან გვაინტერესებს და პარალელურად თქვენს განახებთ რაღაც კადრებს. წავით. ამ ბუკლეტს დავუჯერებთ და ზოგადად რა ვიცი ხედავს დავუჯერებთ გონი. ესეთი ამბავია რომ დენდროლოგიური გაშენებულია დაახლოებით 60 ჰექტარზე და აქედან რაღაც ტერიტორიაზე არის სპეციალურად საქართველოს სხვადასხვა კუთხეებიდან ჩამოტანილი ძალიან დიდი ხეები და ჯიშები, რომლებიც სტორია ფოტოებიდან როგორი ამბები იყო. აი მაგალითად ესეც კონკრეტულად რაღაც კაკალი არის ძალიან დიდი და ძალიან ბევრი ესეთი სხვადასხვა ხეებია, რომელიც საკმაოდ გამორჩეულია და ნუ ჩამოტანილია სხვადასხვა წერტილებიდან და დანარჩენ ტერიტორიაზე როგორც გავარკვიეთ და როგორც კითხულობთ, რავი რაღაცა ათასობით, არა ათასობით სხვადასხვა ეგზოტიკური არის კიდე ჩამოტანილი სხვადასხვა კონტინენტიდან. პლუს ამ ყველაფერზე კვლევები მიდის, რომ ანუ რაღაც ადაპტაცია მიწასთან, რაღაც გარემოსთან და ასე შემდეგ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ 58 სახეობის ფრინველია, აუ ისე ისინი პერსონალები. ხო, ეს ფრინველები ყველა შეიძლება არა, მაგრამ უმეტესობა გადაშენების პირას არისო და წითელწიგში არის შეტანილიო. ხო, აქ გამრავლებენ იმედი გვაქვს, კვერცხებს დადებენ, აღგომაზე ჩაურტყავთ და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანი ადგილია ჩემი აზრით საქართველოსთვის, როგორც რავი საგანმანათლებლო კუთხით, სამეცნიერო კუთხით თუ არ ვიცი, ეკოლოგიის და ტურისტული და ასე შემდეგ. მოკლედ ესეც ასე აღმოჩნდით უღრან ტყეში, სადაც საიდანაც იმედი გვაქვს რომ მიდის გზა იქ, სადაც ჩვენ გვინდა. მაგრამ ჯერ არ ვართ დარწმუნებული. აი კიბე ჩამოდის და აი ესეთი არის კიბე თავიდე ჩიკური ადგილი არის. სახლი გვინდა, შევედით ისევ rent my home-ზე და პირდაპირ პირველი ბანერი ამბობს, რომ შენი ზაფხული აქ არისო და კი ვეთანხმებით, ჩვენი ზაფხული აქ არის ახლა ამ მომენტში. აუზიანი სახლი, მინდა აუზი. ბევრი ვეძებეთ თუ ცოტა ვეძებეთ. აუზიანი სახლია იდეაში, ფოტოზე ალბათ ეგრე იქნება. შეგვიძლია გადავთვალოთ ვერანდა.
კაი სამზარეულო. სამზარეულო, ეზოც. ცოტა, ცოტა ძვირი კი არის, მაგრამ ნუ არ არის ძვირი, იმიტომ რომ 6 ადამიანი მივდივართ და 130 დოლარი გვიწევს გადავიხადოთ. თან ეს ეხა 6-ნი ჩვენ ვართ, ორი უფრო მეცაც დაიწევს ეს ახლა. My homes როგორც კი აღნიშნე, შეგვიძლია აპილზევე შევარჩიოთ, დავჯავშნოთ რეკვების გარეშე პიზაბი, რაქვე გადავიხადოთ და კონდეს აქ ჩანს რომ ესე ვთქვა ცარიელია კი არა და მოცლილია სახლიდან ცალია დღეს ჩვენთვის ერთი ღამით დაჯავშნისთვის და ეგ არის დავჯავშნოთ მაშინ და საღამოსთვის კონდეს ეხა კი გადავინაცვლოთ ნემნელა პლაჟი თუ რა ქვია ბულვარისკენ ახალი ბულვარი ახალ ბულვარზე გავისეირნოთ ველოსიპედებით ლონგბორდი მიშო წამოღებულია სპეციალურად ამისთვის დარჩა ამას დარჩა მე დამრჩა ჩემი ზუსტად ბორდი ესეც ბულვარზე გასეირნება. ბულვარზე გასეირნების გარეშე ბათუმში როგორ უნდა გაიაროს? საერთოდ მე ვერ ხედავ. აბსურდ. დავტოვე. ჯერ კატერების ხარეს ხალხო. ეშმაკის დორბალთან. აქედან ავაფენ დრონს და გადავიღებთ ძალიან ამას კადრებს. ის ჩასვლის კადრებს. იმაში ძრემები რა. დრონს შუბიჩი. ქრისტეს იაყვება ისტორიას როგორ დაამტვრია დრონი აქ. ეს უყურია ეგრევე იქიდან შემოვარდა და მე პირველი feeling so small watch the clock ticking off the wall but tonight I'm letting it go spend my coin for sure I'm gonna be myself or I could be someone